საქართველოს თურქეთის საზღვრიდან 3 კილომეტრში მდებარე თემალფაშას ბაზრობაზე სავაჭრო ყოველდღურად ათობით ადამიანი გადადის. მათი ნაწილი თურქეთში უკვე წელიწადზე მეტია მუშაობს, ისინი 12 საათიან სამუშაო დღეში 20-25 ლარს გამოიმუშავებენ. თემალფაშას ბაზრობაზე ქართველების საქმიანობის შესახებ დეტალურად ჩვენ სიუჟეტში. თურქეთში სარფიდან 3 კილომეტრში ქემალფაშას ბაზრობაზე ყოველდღე ათობით ადამიანი სამუშაოდ მიდის. მათი ყოველდღიური შემოსავალი 20-დან 25 ლარია. სამუშაო დღე 12 საათიანი. ჟუჟუნა ქოქოლაძე თურქეთში ქემალფაშას ბაზრობაზე 5 წელია მუშაობს. სარფიდან თურქეთში დილის 6 საათზე გადადის. ჩაი არაა რომ იმუშაო მაგალითად ფაბრიკებში 35 წელს და ასეთები არის ადგილები სხვა ახალგაზრდები სიმართლე გითხრათ სამუშაო რო არა ამისთვის მოვედით ყველა აქ მუშაობ შემთან მუშაობ შემთან ფული მოდის შემთან ხარჯი არის მიხდი შემთან ფაბრიკა არა მაღაზია არა თემალფაშაში პირველი მაღაზია ელდარის თანთიურმა გახსნა მან ჯერ საქართველოში ფასები დაადგინა იყო ბათუმის ხოფაზე და თბილისის ლილოს ბაზრობაზე მაღაზიათა ქსელი აქვს ტრაპიზონში ორდუხსა და სამსუნში მასთან სულ 10 ქართველია დასაქმებული მაღაზა პირველი სარფში გააგდ პატარა მაღაზა ქონდა ჩვენი ეკა მე რომ მაღაზა მესამე მეოთხე რა ასე დიდი ბაზრობა იქნება ქართველი მუსტაფა ასე უწოდებს თავს კიდევ ერთი თურქული მაღაზიის მფლობელი. იგი საქართველოში გამკაცებულ საბაჟოს წესებს იწუნებს და ამბობს, რომ თავრობამ თავის ხალხზე მეტად უნდა იზრუნოს. გამბაჟებაზე რომ ცოტა გადაახდებიან, ეს ხალხმა ვერ ეიტანენ, ვერ გადაიხადენ. ისე თქვენ ტამოჟნია შეებრალოს ნა ხალხზე ანე. დიდი ტრელერებით კი ვის მიდიან. იმათ გადაახდებიან, ასახდებიან იმათ ფულიანა აქ ახლა ვინმეს კი არ უჭირეს აქ არ გადმოვა თურქეთიდან 500 ლარი საქონლის შემოტანა განბაჟების გარეშე თვეში ერთხელ ყველა ადამიანს შეუძლია ეს მხოლოდ მათთვისაა აკრძალული ვინც იქ მუშაობს და საქართველოს თურქეთის საზღვარს ყოველდღე კვეთს